იცოდით, რომ ატოპიური დერმატიტის დროს უმნიშვნელოვანესია სწორი დაბანა? გამარჯობა, მე ირმა ჯანაშია ვარ, ვაგრძელებთ საუბარს ატოპიური კანის მოვლის საშუალებებზე. პირველ რიგში გასათვალისწინებელია, რომ დაბანის პროცესი არ უნდა გაგრძელდეს 10 წუთზე მეტი. წყლის ტემპერატურა არ უნდა აღემატებოდეს 35-37 გრადუსს, ხოლო დასაბანი საშუალება უნდა იყოს pH ნეიტრალური პარფიუმის გარეშე. ფრანგული ბრენდი Noreva ქსეროდიანე AP+ ხაზის დასაბან საშუალებებს გვთავაზობს, რომელიც შექმნილია სპეციალურად ატოპიური კანის დასაბანად. ქსეროდიანე AP+-ი დასაბანი ზეთი არის ყოველდღიური ჰიგიენისთვის იდეალური პროდუქტი. მშრალი, ატოპიისკენ მიდრეკილი მგრძნობიარე კანისთვის. მისი გამოყენება რეკომენდებულია ჩვილობიდან. განკუთვნილია მთელი ოჯახისთვის. უნიკალური ზეთების ინკა ინჩისა და პრიმროზის კომბინაცია უზრუნველყოფს შეუცვლელი ცხიმოვანი მჟავეების მარაგს, რაც მაქსიმალურად ამცირებს დისკომფორტის შეგრძნებას. განვიხილოთ ქსეროდიანე AP+ გამწმენდი კრემ-გელი. ის კანის ბარიერის დაზიანების გარეშე ასუფთავებს მშრალ, გაუხეშებულ, სენსიტიურ კანს. გამოიყენება როგორც ახალშობილებში, ასევე მოზარდებში და მოზრდილებში. შეიცავს შიის კარაქს, რომელიც ატენიანებს კანს და ხსნის ქავილის შეგრძნებას. არ შეიცავს საპონს, პარაბენებს, პარფიუმს. შემდეგი პროდუქტი არის ქსეროდიანე AP+ გელი, სპეციალურად შექმნილი მშრალი, ძალიან მშრალი და მგრძნობიარე კანის დასაბანად. ატენიანებს სახისა და სხეულის კანს, ბანს გამოშრობის გარეშე. მისი მაღალი ტოლერანტობის ფორმულა განკუთვნილია ყოველდღიური გამოყენებისთვის, როგორც ჩვილებში, ასევე მოზარდებში და მოზრდილებში. შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩვილებში თავის დასაბანადაც. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს.